გაწნახული. ამ სახელწოდებით ქუთაისში გასული საუკუნის 90-იანი წლების ქუთაისელი მხატვრების ხვიჩა ჯოხაძის, ბადრი გეწაძისა და მამუკა ჯალაღანიას ნამუშევრების გამოფენა მოეწყო. დღეს გვაქვს გამოფენა ქუთაისელი მხატვრების ბადრი გეწაძის, მამუკა ჯალაღანია, ხვიჩა ჯოხაძე. მაგრამ გამოფენა არის იმით არის საინტერესო, რომ ეს არის 90-იან წლებში შეწყვეტილი შრომა არა, შემოქმედება. ანუ დრომ რაღაც გავლენა იქონია, სამწუხარო არის, მაგრამ ასე მოხდა და გამოფენის ინიციატორები არის უბნის ხელოვნება, ასეთი მოძრაობა არის, რომელიც წელიწადში 2-3 ჯერ ვახერხებთ რაღაც ასეთი რაღაც გაკეთებას და კონკრეტულად დღეს მიუძღვენით ეს გამოფენა ამ ადამიანებს. მე პირადად ძალიან გახარებული ვარ აქ რომ ვარ, რადგან პირადად მამა ჩემი არის აქ ერთ-ერთი მხატვარი, ხვიჩა ჯოხაძე და ვფიქრობ რომ ყველა მხატვარის ძალიან ღრმა და შინაარსიანი არის თითოეული ნახატი და მე პირადად წარმოვიდგინოთ ბედნიერი ვარ, როდესაც ადამიანებს ხედავ და ამბობენ რომ თუ იცით ვინ არის ინარის ხვიჩა ჯოხაძე და ეს მესმის მე გვერდიდან და ძალიან დიდ ემოციებში ვარ ახლა და ბედნიერი ვარ ძალიან. გამოფენა ძალიან კარგია. მიესალმები ყველა ინიციატივას, რომელიც დაკავშირებულია ხელოვნების პოპულარიზაციასთან. დღეს მაგალითად გამოვყოფდი ბადრი გეწაძეს, მხატვარს, რომელიც ნამუშევრებით ძალიან განსხვავებულია და ასე ვთქვათ, ასახავს რეალობას სხვა კუთხით. მე ვარ სტუმარი ქუთაისში და ესეთი საღამოები რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია იმისთვის, რომ საქართველოში დაბრუნებულმა ქართველებმა, ასევე ტურისტებმა, ასევე ადგილობრივმა მცხოვრებელმა იპოვოს ესეთი კულტურისა და ხელოვნების საღამოები. ეს ადგილი ძალიან მომეწონა იმითი, რომ არის ძალიან კარგად დიდი სინთეზი ქართული სამხატვრო და ქუთაისის აკადემიის მხატვრების წარმოჩენა. თუ გინდა ცოცხალი, თუ გინდა უკვე გარდაცვლილი და დღევანდელმა ახალგაზრდა ქუთაისელებმა, რომ რა თქმა უნდა ეს დაათვალიეროს, ძალიან მნიშვნელოვანია. ამოს ადგილობრივებთან ერთად მხატვრების ოჯახის წევრები და მოწვეული სტუმრები ესწრებოდნენ, რომლებსაც შესაძლებლობა ჰქონდათ ცოცხალი მუსიკის ფონზე დაეთვალიერებინათ წარმოდგენილი ნამუშევრები. თინათინ სულაკაძე და ჩიკო გაბრიჭიძე ტელეკომპანია მეგატივისათვის.